გამარჯობათ. ვაგრძელებთ ლექციებს ალბათობის თეორიასა და სტოქასტურ პროცესებში. ეს გახლავთ მეექვსე ლექცია. ლექციის თემა არის ბერნულის ცდები, ბინომიალური და პუასონის განაწილება, მუავრ ლაპლასის თეორემა, ალბათობათა ნორმალური განაწილება. ერთნაირი და ერთმანეთისაგან დამოუკიდებელ ცდებს ჰქვიათ ბერნულის ცდები. თუ თითოეულ მათგანში განიხილება გარკვეული ახდომილობა, რომლის მოხდენის ალბათობა პა არის დადებითი. აქ შეცდომა უნდა იყოს რომლის მოხდენის ალბათობა. თვითონ ახდომილობას პირობითად უწოდებენ წარმატებას. ხოლო მის დამატებით ახაზიან ხდომილობას, რომლის მოხდენის ალბათობა თითოეულ ცდაში უდრის ქუს, ანუ 1-1-p-ს, პირობითად უწოდებენ მარცხს. თუ განიხილება n-ი ცდა, ანუ თუ ჩვენ ამ ცდას n-ჯერ ვატარებთ, მაშინ ნებისმიერი ელემენტარული ხდომილობა ომეგა შეიძლება აღწეროთ მაგალითად როგორც 1-დან 0-ისაგან შედგენილი n სიგრძის აი ასეთი სახის მიმდევრობები სადაც იურ ადგილზე მდგომი ერთიანი ნიშნავს იურ ცდაზე წარმატებას ხოლო 0 ნიშნავს მარცხს ესე იგი აი აქ ერთიანი რო წერია ეს იმას ნიშნავს რომ პირველ ცდაზე წარმატებას მივაღწიეთ მეორე ცდაზე მარცხი განვიცადეთ და ასე შემდეგ. იმ ომეგა ელემენტარული ხდომილობების p ომეგა ალბათობა რომლის დროსაც კაჯერ ადგილი აქვს წარმატებას ხოლო n- კაჯერ მარცხს თითოეული ცდის დამოუკიდებლობის გამო არის p ხარისხად k q ხარისხად n- k. ეს იმიტომ რომ თუ ორი ხდომილობა არის დამოუკიდებელი, მაშინ მათი ნამრავლის ალბათობა უდრის თითოეულის ალბათობების ნამრავლს. აქედან ჩანს რომ როცა p არ უდრის q-ს, მაშინ ომეგა ელემენტარული ხდომილობანი არ არიან თანაბარ ალბათურნი. ცხადია, ხომ როცა p და q როტოლი იყოს, მაშინ იქნებოდა p ომეგა უდრის p ხარისხად n-ი და ყოველთვის ერთი იგივე ალბათობა იქნებოდა, მაგრამ როცა p არ უდრის q-ს, მაშინ ეს განსხვავებული რიცხვებია სხვადასხვა კასთვის. განვიხილოთ შემთხვევითი სიდიდე x, რომელიც უდრის ბერნულის n ცალ ცდაში წარმატებების საერთო რაოდენობას, ესე იგი x ომეგა უდრის k-ს. თუ ომეგა ელემენტარული ხდომილობის დროს ზუსტად კაჯერ აქვს ადგილი წარმატებას. ესე იგი რა ხდომილობა შემოვიღეთ? ანუ რა შემთხვევითი სიდიდე შემოვიღეთ? ამ შემთხვევითი სიდიდის მნიშვნელობა უდრის კას იმ შემთხვევაში თუ n-ი ცდის დროს ჩვენი ხდომილობა რომელიც არის აღნიშნული წარმატებით მოხდება კაჯერ. ის განსხვავებული ომეგა ხდომილობანი, რომლების დროსაც ადგილი აქვს ერთი და იგივე კარაოდონობის წარმატება, ზუსტად იმდენია, რამდენი კომბინაციად შეიძლება შევადგინოთ k1-ისა და n-k0-ისაგან. ასეთი კომბინაციების რაოდენობა არის n-ის ჯუბდება k-ი. ანუ ეს CKN. ყველა ხდომილობას აქვს ერთი და იგივე ალბათობა. აი ეს ალბათობა, რომელიც ზემოთ გვიწერია. ანუ X უდრის K ხდომილობის ალბათობა, აი ეს ნამრავლი CKN-ი გამრავლებული აი ამ ზევითა ალბათობაზე. ამრიგად X შემთხვევითი სიდიდის ალბათობათა განაწილება მოიცემა აი ასეთი ფორმულით.
ეს არის ეგრეთ წოდებული ბინომიალური განაწილება. ბინომიალური, იმიტომ რომ ეს არის გამოსახულება, ეს არის P plus Q ხარისხა დენის, ანუ ბინომის ერთ-ერთი წევრი. ეს განაწილება მოიცემა ორი პარამეტრით: ცალკეული წარმატების P ალბათობით და ცდათა N რაოდენობით. სასარგებლოა იმისი აღნიშვნა, რომ ქსის შემთხვევითი სიდიდე არის n-ი ცალი დამოუკიდებელი ქსიერთი, ასე შემდეგ ქსიერთი სიდიდეთა შემდეგნაირად განმარტებული ჯამი. ქსიკა არის ერთი, როცა გვაქვს წარმატება და ქსიკა უდრის 0-ს, როცა გვაქვს მარცხი, ესე იგი კაურცდაში. ესე იგი თუ კაურიცდა გვაქვს და იქ წარმატება, მაშინ ქსიკას აი ამ შემთხვევით სიდიდეს მივანიჭებთ მნიშვნელობა 1-ს. წინააღმდეგ შემთხვევაში მივანიჭებთ მნიშვნელობა 0-ს. მაშინ აქედან ცხადია, რომ ქსი უდრის ქსიერთის მიმატებული ქსიორი და ასე შემდეგ მიმატებული ქსიერი. ნუ ცხადია, რომ ქსიკას მათემატიკური მოლოდინი არის p, იმიტომ რომ მისი განაწილების ფუნქცია როგორ არის? 1 მისი ალბათობა p და 0-ია და მისი ალბათობა არის 1 - p. ნუ ცხადია, მათემატიკური ლოდინი არის 1 გამრავლებული p-ზე + 0 გამრავლებული 1 - p-ზე, ანუ p. მეორე მხრივ, დისპერსია უდრის რას? ჩვენ ვიცით ეს ფორმულა. ეს არის ქსი კვადრატის მათემატიკურ ლოდინს გამოკლებული ქსიკას მათემატიკური ლოდინის კვადრატი. ეს არის p, ხო? ეს არის p და ეს არის p კვადრატი და გამოვა რომ მივიღებთ p-ს მინუს p კვადრატი, ანუ p გამრავლებული 1 - p-ზე უდრის p ქუს. საიდანაც ქსის შემთხვევითი სიდიდის მათემატიკური ლოდინისა და დისპერსიისათვის გვექნება შემდეგი გამოსახულებები. ესე იგი, მათემატიკური ლოდინი არის ქსის np, იმიტომ რომ ყველა აი ამ შესაკრებში მათემატიკური ლოდინები ტოლია თითოეულისა. და ვიცით, რომ შემთხვევითი სიდიდეების ჯამის მათემატიკური ლოდინი არის თითოეულის მათემატიკური ლოდინების ჯამი. ამიტომ გვექნება აქ n-ი გამრავლებული p-ზე მათემატიკური ლოდინისთვის. რაც შეეხება დისპერსიას, დისპერსიაში, ესე იგი თითოეულის მათემატიკური თითოეულის დისპერსია არის pq და მაშინ გვექნება, რომ ამ ჯამის დისპერსია არის თითოეულის დისპერსიათა ჯამი, რადგან ეს შემთხვევითი სიდიდები არიან ურთიერთ დამოუკიდებელნი. ესე იგი, აქაც გვექნება, რომ dx უდრის npq. ცდათა დიდი n რიცხვისა და შედარებით მცირე p ალბათობის დროს, როცა თითოეული წარმატება საკმაოდ მცირე ხდომილობა, ხოლო წარმატებათა საშუალო რაოდენობა np საკმაოდ დიდია, დაახლოებით შეიძლება ჩავთვალოთ, რომ აი ეს ალბათობა იმისა, რომ კაჯერ მოხდება წარმატება, ასე ვთქვათ, მიახლოებით ტოლი არის ახარისხად k შეფარდებული k-ს ფაქტორიალთან და ეხარისხად მინუსა, სადაც 10 არის აღნიშნული ცდათა რაოდენობისა და ალბათობის, ჩვენი წარმატების ალბათობის ნამრავლი. ხოლო e არის კარგად ცნობილი ეილერის, ანუ ნეპერის რიცხვი, ანუ ნატურალური ლოგარითმის ფუძე. მართლაც, როგორც კარგად ცნობილი ანალიზიდან, ნებისმიერი ფიქსირებული ასთვის აი ეს ამ ფორმულას აქვს ადგილი,
ეს გახსოვთ ხო, აქ რომ ერთი ყოფილიყო 100 მაგივრად და აქ პლუსი იქნებოდა უბრალოდ A. უბრალოდ A იქნებოდა. მაგრამ რახან აწერია მინუსით, ამიტომ ეს გადავა ხარისხში. რადგან P უდრის დაგაყოფილი n-ზე, აი აქედა, ნახეთ, P უდრის დაგაყოფილი n-ზე. ამიტომ ჩვენ 6-0 ფორმულიდან ნახოთ ეს 6-0 ფორმულა აი ამ ფორმულიდან ბერნულის განაწილების ფორმულიდან მივიღებთ რომ ალბათობა იმისა რომ წარმატება მოხდება 0-ჯერ ეს უდის ქ ხარისხა დენს მაგრამ ქ არის 1 მინუს p ეგიდი არის დაგაყოფილი n-ზე, ანუ ეს იქნება 1 მინუს დაგაყოფილი n-ზე ხარისხა d-ი. ხოლო ეს მიახლოებით უდრის, როგორც ჩვენ თქვით, აი აქედან გამოდის, დიდი n-ებისათვის მიახლოებით უდრის e ხარისხად მინუს 100. ადვილად გამოვთვლით, რომ როცა n-ი მიისწრაფის უსასრულობისაკენ, მაშინ აი შეფარდება, რომელიც ამისი ტოლია ზუსტად, დაახლოებით ისეთივია, როგორც დაგაყოფილი k-ზე. აქედან რა გამოდის, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ p x 1 გამო x 1 გამოთვალოთ, ანუ გამოთვალოთ ალბათობა იმისა, რომ წარმატება მოხდება ერთხელ p x 0 უნდა გავუმრავლოთ ამ ერთ-ერთზე. x 2 რომ გამოთვალოთ, ამისათვის ეს უნდა გავამრავლოთ ამ მეორეზე. და ასეთნაირად საბოლოოდ მივიღებთ რომ p x k ეს მიახლოებით არის a გაყოფილი k-ს ფაქტორიალი გამრავლებული e ხარისხად მინუს a-ზე. და ამრიგად, აი ეს მიახლოებითი ფორმულა 6-3, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობდით, ეს სრულდება. ამბობენ, რომ მთელ ქსისიდიდეს, რომელიც იღებს მხოლოდ მთელ 0, 1, 2 და ასე შემდეგ მნიშვნელობებს, აქვს ალბათობათა პუასონის განაწილება, ანუ განაწილებულია პუასონის კანონის მიხედვით, თუ ალბათობა იმისა, რომ კაჯერ მოხდება, რომ კა გამოვა, ანუ კამ რიცხვი მოვა, უდრის ახარისხად კა შეფარდებული კას ფაქტორიალი e ხარისხად მინუს a, სადაც კა იცვლება 0, 1 და ასე შემდეგ. ესე იგი უსასრულო. ეს განაწილება მოიცემა ერთადერთი არა უარყოფითი a პარამეტრით, რომელიც m c ანუ საშუალო მნიშვნელობის ტოლია. ესე იგი s a არის აი ამ ჩვენი სიდიდის შემთხვევითი სიდიდის საშუალო მნიშვნელობა. აი მართლაც დავამტკიცოთ, რას უდრის ამ შემთხვევითი სიდიდის საშუალო მნიშვნელობა? ეს არის ჯამი 0-დან უსასრულობამდე k გამრავლებული აი ამ პექსიკაზე, ანუ k გამრავლებული ახარისხად k შეფარდებული k-ს ფაქტორიალი გამრავლებული e მინუს a-ზე. ნუ ჩვენ ახლა აქედან თუ ჩხილებს გარეთ გავიტანთ a-ს და e ხარისხად მინუს a-ს, აქ დაგვრჩება მაშინ k k-სთან k-ს ფაქტორიალთან შეიკვეცება, აქ იქნება k მინუს 1-ის ფაქტორიალი, აქ ახარისხად k მინუს 1 და ეს ზუსტად არის აი ეს ჯამი არის e ხარისხად მინუს a. ეს ტეილორის ფორმულით ცნობილი გაშლა უნდა გამოვიღოთ. უბრალოდ ეს არის e ხარისხად a და რო გამრავლდება e ხარისხად მინუს a-ზე გამოვა ერთიანი. ნუ ცნობილ ტეილორის ფორმულით e ხარისხად x-ის გაშლას გამოვიყენებთ აქ. მიახლოებით 6-3 ფორმულა გვაჩვენებს, რომ დიდი n-ისთვის და პატარა p-ისთვის ქსი შემთხვევითი სიდიდე, რომელიც უდრის წარმატებათა რაოდენობას ბერნულის n-ში, წარმატების ალბათობა p, მიახლოებით განაწილებულია პუასონის კანონით, რომლის პარამეტრი არის a და a უდრის n-ს. აი გამოვიყენოთ ჩვენ ახლა ეს მიახლოებითი ფორმულა შემდეგი ამოცანის ამოხსნისას. ზარი მაგალითი ამოცანა ლატარიის ბილეთებზე. რამდენი ლატარიის ბილეთი უნდა ვიყიდოთ, რომ მოგების ალბათობა p-ზე ნაკლები არ იყოს? p
ედიდი არის აქ. თქვათ, ლატარიის ბილეთების საერთო რაოდენობა N და M არის მოგებათა საერთო რაოდენობა. მაშინ ალბათობა იმისა, რომ ნაყიდი ლატარიის ბილეთი აღმოჩნდება მომგებიან M ბილეთს შორის, უდრის M-ის შეფარდებული N-ს. თითოეული ცალკეული ბილეთის ყიდვა შეიძლება განვიხილოთ, როგორც ცალკე ცდა წარმატების აი ამ ალბათობით N ცალით დამოუკიდებელი ცდისაგან შემდგარ სერიაში. N-ი არის ნაყიდი ბილეთების რაოდენობა. ესე იგი, ერთ ბილეთს რო ვიყიდით, ეს ნიშნავს, რომ ცდა ტარდება და წარმატების ალბათობა არის M-ი გაყოფილი N-ზე. თუ ორი ბილეთი ვიყიდეთ, მაშინ ცდა ორჯერ ტარდება, იმიტომ რომ ორჯერ შეგვიძლია მონაწილეობა მიიღო და ასე შემდეგ. თუ ჩავთვით, რომ P ალბათობა მცირია, როგორც ეს საერთოდ ხდება ხოლმე, აი ეს პატარა ალბათობა, ანუ ეს ალბათობა მოცხადია მცირე იქნება, რა. ხოლო ის ალბათობა, რომელთან ჩვენ გვინდა რომ მოვიგოთ, P შედარებით დიდია, ვიდრე P პატარა. მაშინ ცხადია, რომ უნდა ვიყიდოთ ლატარიის ბილეთების საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომ თუნდაც ერთი მოგების ალბათობა არ იყოს P-ზე ნაკლები. ამიტომ მომგებიანი ბილეთების შემთხვევითი რიცხვი მიახლოებით განაწილებულია პუასონის კანონით. ესე იგი მისი ალბათობა, რომ ნაყიდ N ბილეთს შორის აღმოჩნდება ზუსტად კაცალი მომგებიანი ბილეთი, არის აი ეს გამოსახულება. სადაც აი იქნება რა, N-ი გამრავლებული ჩვენს ალბათობას და ჩვენი ალბათობა არის M-ი დიდი შეფარდებული N-დან. ესე იგი, ეს არის ალბათობა იმისა, რომ კაჯერ მოხდება წარმატება, ანუ კაჯერ მოვიგებთ. ალბათობა იმისა, რომ თუნდაც ერთი ბილეთი იქნება მომგებიანი, არის 1 - P0. იმიტომ რომ ჩვენ P0-ის გარდა, ანუ იმის გარდა, რომ ვერც ერთხელ ვერ მოვიგებთ, ყველა შემთხვევა გვაწყობს. სულ ყველა შემთხვევების ჯამი არის 1 P0-ის ჩათვლით. ამიტომ დანარჩენი შემთხვევები, ესე როდესაც ჩვენ ვიგებთ ერთხელ, ორჯერ და ასე შემდეგ, მათი ალბათობები იქნება 1 - P0. ხოლო P0 ვიცით არის ეხარისხად - A. აი, როცა კაუდრის ნულს აქ იქნება რა. იქნება ახარისხად ნული არის 1, ნულის ფაქტორიალი 1 და მივიღებთ რომ P0 არის E - ახარისხში და ამრიგად საძიებელი ალბათობა იმისა, რომ 1 ბილეთი მაინც იქნება მომგებიანი, არის ეს. ესე იგი, ჩვენი პირობის თანახმად, ჩვენ გვინდა რომ ეს მეტი იყოს ანტოლი პედიდზე. საიდანაც გამოდის, რომ ეხარისხად მინუსა ნაკლები ანტოლი 1 - P-ზე. ესე იგი, N-ი რიცხვი, აი ეს N-ი რიცხვი, ისე უნდა განსაზღვროთ, რომ ის იყოს უმცირესი მთელი რიცხვი, რომლისთვისაც აი ეს უტოლობა შესრულდება. სადაც A გამოისახება N პატარის საშუალებით აი ამ ფორმით. ეხლა ამოხსნათ მეორე ამოცანა. ამოცანა ქიშმიშების შესახებ. გვაქვს ცომის გარკვეული რაოდენობა. გარკვეული ვერ რაოდენობა, რომელთაც აცხობენ ქიშმიშიან ფუნთუშებს. ქიშმიშის გარკვეულ N რაოდენობას ყრიან ცომში, რის შემდეგაც მას მრავალჯერ გადაზელავენ და ჭრიან თანაბარ ნაწილებად. თქვა, თითოეულ ფუნთუშაზე იხარჯება გარკვეული ვერ რაოდენობის ცომი. ასე რომ თნიანად აცხობენ N დიდი უდრის V დიდი გაყოფილი V პატარა რაოდენობის ქიშმიშიან ფუნთუშებს. ცხადია, რომ მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ ფუნთუშაზე საშუალოდ მოდის ქიშმიშის ცასახად განსაზღვრული აი ესეთი რაოდენობა, ქიშმიშის რაოდენობა სხვადასხვა ფუნთუშაში სრულიად არა ერთნაირი. რას უდის ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით ამორჩეულ ფუნთუშაში აღმოჩნდება 1 მაინც ქიშმიში. უნებრივია ჩავთვალოთ, რომ ქიშმიშის რაოდენობა გაცილებით ნაკლებია ცომის რაოდენობაზე. ასე რომ ეს ქიშმიშები ცომის მრავალჯერ გადაზელვისას საბოლოოდ იმოძრავებენ პრაქტიკულად ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად, ანუ ერთმანეთს არ დაეჯახებიან, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ისინი გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ცომის რაოდენობა. კერძოდ ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად მოხვდებიან ამა თუ იმ ფუნთუშაში. ცხადია, რომ გულმოდგინე გადაზელვისას
ქიშმიშები ცომში განაწილდებიან პრაქტიკულად თანაბრად, ასე რომ ნებისმიერ ფუნდუშაში მოხვედრის ალბათობა თითოეული ქიშმიშისათვის ერთი და იგივეა და არის რა? 1 გაყოფილი n დიდზე. ანუ v შეფარდებული v დიდთან. იმიტომ რომ სულ n-ი ცალი ფუნდუშად ცხვება, ხო? და რადგან თითოეული ერთი ქიშმიშისთვის რომელიმე ფუნდუშაში მოხვედრის ალბათობა არის ერთი და იგივე, არა? მაშინ ესე იგი ალბათობა იმისთვის, რომ კონკრეტულ ფუნდუშაში მოხვდება, იქნება 1 გაყოფილი n. ცალკეული ქიშმიშის განსაზღვრულ ფუნდუშაში მოხვედრის ალბათობა განვიხილოთ როგორც წარმატება ცალკეულ ცდაში, რომლის ალბათობა უდრის აი ამ ჩვენ p-ს. ესე იგი წარმატების ალბათობა არის აი ეს p პატარა, რომელიც ახლა ზომაზე ჩვენ წეღან ლაპარაკობდით, სად არის ეს p პატარა? აი ეს p პატარა, ანუ აი ეს შეფარდება აღნიშნეთ p პატარად. გადაზევლის დროს ქიშმიშების მოძრაობის დამოუკიდებლობა საშუალებას გვაძლევს ჩავთვალოთ, რომ გვაქვს ბერნულის n ცალი ცდა წარმატების p ალბათობით. n არის ქიშმიშების საერთო რაოდენობა. ეს ალბათობა შედარებით მცირეა, თუკი აცხობენ საკმაოდ ბევრ ფუნდუშას. ამავე დროს ქიშმიშების რაოდენობა n-ის საკმაოდ დიდია. მაშასადამე თითოეულ ფუნდუშაში შეცდომა ქიშმიშების საერთო რაოდენობა, რომელიც უდრის წარმატებათა რაოდენობას, მიახლოებით განაწილებულია პუასონის კანონით. ესე იგი, p ალბათობა იმისა, რომ ფუნდუშაში აღმოჩნდება ზუსტად და ქიშმიში, უდრის აი ამას, სადაც a როგორც თქვით არის np, ანუ n-ი გამრავლებული v პატარა, ანუ ერთ ფუნდუშაზე საჭირო ცომის რაოდენობა გაყოფილი საერთო ცომის რაოდენობაზე. ესე იგი ეს a არის ქიშმიშის ის რაოდენობა, რომელიც მოდის ერთ ფუნდუშაზე. ალბათობა p იმისა, რომ ფუნდუშაში აღმოჩნდება ერთი ქიშმიში, მაინც იქნება ის გამოსახულება, როგორც წინა მაგალითში p0 უნდა გამოვაკლოთ. ახლა მესამე მაგალითი არის ფიზიკიდან. ეს არის რადიოაქტიური დაშლის მოდელი.